საღამშვიდობის, დღეს წარმოგიდგენთ 99 წლების და შეიძლება ითქვას დღევანდელი პერიოდისაც ერთ-ერთ ყველაზე აქტუალურ ფილმს, რომელსაც საკმაოდ დიდი აჟიოტაჟი მოყვა თავიდანვე დათო ჯანელიძის მდგმურები. დღეს სტუმრად ვართ ბატონ დავითთან და მინდა მადლობა უთხრა. თქვენ მადლობა მოგზანებისთვის. საიდან დაიწყო ეს პროცესი, როდესაც ასეთ რთულ ფილმს შეეწირეთ და ასეთ პრობლემატურს, მით უმეტეს გავიხსენებთ წინა პერიოდს, როდესაც საბჭოური პერიოდის თუნდაც გრევის პერიოდი, მაგრამ მაინც ეს საკმაოდ დაშჯადი იყო პრინციპში მსგავსი ქმედები. ხო, მართალია. კი, იყო რასაკვირველია ეგეთი მომენტი, თუმცა მაინც უკვე იმ პერიოდისთვის შედარებით გახსნილი იყო სიტუაცია, ეგრეთ წოდებული პერესტროიკა იყო ახალი დაწყებული და შედარებით თავისუფლება იყო. ამიტომ სცენარის ყველა სცენარი რასაკვირველია მტკიცდებოდა ყველაფერი მოსკოვში, მაგრამ აქ შედარებით უფრო გაიოლდა და ნუ წინა ფილმმა ვთქვათ გამიიოლა ეგ ამბავი, იმიტომ რომ რამდენიმე საერთაშორისო პრიზი მოიგო ამ წინა ფილმმა და ამიტომ შედარებით დედუნა გავთხოვდებაში რომ დედუნაზე გავთხოვდა. ამიტომ შედარებით იოლად გადავლახეთ ეგ ბარიერი, სცენარის ბარიერი. და ერთი რამე მახსოვს ძალიან კარგად, რომ ეს იყო შეიძლება აი კინოსტუდია ქართული ინდუსტრიული მხარის ბოლო დიდი პავილიონი. მთელი ფილმი არის ერთ სიმაში გადაღებული, ერთ პავილიონში. აშენ და უზარმაზარი პავილიონი ნამდვილი, იმიტომ რომ თქვა კედლები გაილესა, ცხელი წყალიც იყო. ყველა ანუ ესე არაბუტაფორული იყო, ყველაფერი იყო ესეთი ნამდვილი, მაგრამ პავილიონი გჭირდებოდა აუცილებლად განათებისთვის, რომ სწორად განაწილებულიყო განათება და ძალიან დიდი სამუშაო ჩატარდა არაჩვეულებრივი მხატვარი ჯემალ მირზაშვილი, რომელმაც აი ფაქტიურად თავის ხელით შექმნა ეს გარემო. და არაჩვეულებრივი ოპერატორული ნამუშევარი. ოპერატორი შესანიშნავი ლერი მაჩაიძე, არაჩვეულებრივი ოპერატორი, რომელმაც ძალიან კარგად ალღო თვითონ სცენარსაც და მთლიანად ატმოსფერო ისეთნაირად მე ვფიქრობ რომ ჩასვა ეს ატმოსფერო. რა იქ თან რაღაცა რთული ეგეთი ტექნიკურად რამდენიმე რთული ელემენტი იყო ეგ ფანჯარაში ხან სადღაც სხვადასხვა ფილმებიდან გადის ფრაგმენტები და ძალიან ძველი ტექნოლოგიით გავაკეთეთ ეს უბრალოდ აი კინოს პატივისცემის ნიშნად. მინდა დავიწყო საუბარი იმით, რომ დათო ჯანელიძე, რომელიც ესე პირობითაც უწოდებთ ხოლმე, ეკუთვნის ქართველი რეჟისორების 80-იანელთა თაობის წარმომადგენლებს. 70-იანის ბოლოს დაასრულეს მათ სწავლა და 80-იან წლებიდან უკვე იქცნენ დამოუკიდებელ რეჟისორებად. დათო არის ამ თაობის ერთ-ერთი წარმომადგენელი და ჩემი აზრით ერთ-ერთი გამორჩეული წარმომადგენელი ძალიან ბევრი ნიშნის გამო. ეს რეჟისორი, რომელსაც აქვს ყოველთვის აქვს პოზიცია, ყოველთვის აქვს სათქმელი, ყოველთვის შეუძლია ამ სათქმელი ძალიან საინტერესო მხატვრულ ფორმაში მოქცევა და ძალიან ხშირად აი თუნდაც იმ ფილმით, რომელზეც აი ხა მინდა ორი სიტყვა გითხრათ, ძალიან ხშირად უსწრებს დროს. მდგმურებიც არის ერთ-ერთი ასეთი ნამუშევართაგანი, რომელშიც მან ძალიან ბევრი რამ რაც ხდებოდა 80-იან წლების საქართველოს ფილმი არის 99 წელს გადაღებული ასახა ამ ფილმში და ძალიან ბევრი რაღაცა წინასწარაც განჭრიტა. წნარ ინტელიგენტ გარემოცვაში იქ სადაც ცხოვრობს უწყინარი ადამიანი, არა აგრესიული ადამიანი. შეიძლება ითქვას კეთილშობილი ადამიანი გვაქვს ასეთი. ან განზრახვა რო ასე იფიქროს მაყურებელმა. ასეთ ზნეობრივ სამყაროში შემოდის რაღაც ბოროტი ძალა უხილავად. თითქოს ადამიანების და კეთილგანწყობილი არსებების სახით. მოდიან დახმარების თხოვნით, მოდიან გაჭირვებული სახით, ძალიან ისეთი დაჩაგრული სიერით და როგორც კი შენ მათ მიიღებ, მოიფერები, გაათფობ, მიცემ რაღაცა თავშესაფარს, ნელ-ნელა
ძლიერდებიან, თავხედდებიან და მერე შენ გაგდებენ და განადგურებენ. გაიძულებენ იცხოვრო ისე, როგორც მათ გონიათ, რეჟიმში ჩაგაგდებენ და თუ ვერ დაგიმორჩილეს, განადგურებენ. ეს არის სამწუხარო ალგორითმი, ასე ვთქვათ, რომელიც არსებობს, რომელიც ჩვენ უნდა ვიცოდეთ და მაქსიმალურად უნდა შევეწინააღმდეგოთ. აი ფილმის დედაზე. რა საფესტივალო ცხოვრება ჰქონდა ფილმს? რაო, მაგან მოიარა ყველაფერი. ძალიან ბევრგან აღარც მახსოვს ახლა, მაგრამ ძალიან ბევრგან. Ну, ეს გარდა აქტუალობისა, მე ვფიქრობ, რომ ხატრული ღირებულებით თვალსაჩინოდ ეს ფილმი ალბათ უნდა ყოფილიყო ყველა ფესტივალის საგოგოზე. იმ პერიოდში სწორედ ძალიან ბევრი კარგი და საინტერესო ფილმი კეთდებოდა, უბრალოდ ეგრე მოხდა ამ ფილმს, ეგეთი ბედი ერგო. წარჩეულებული სამსახიობო ანსამბლია ამის შესახებ. კი, მსახიობებიც კასტინგში უშუალოდ თქვენ იყავით, მაგრამ თქვენ კასტინგს უშუალოდ თქვენ იყავით. ხო, ჯერ ერთი ყველა ის მსახიობი, რომელიც მონაწილეობს ფილმში, ყველა მათგან სულ პირველ მოკლემეტრაჟიან ფილმში იმყავდა გადაღებული და რაღაცნაირად აი რაღაცა თილისმასავით იყო, თქვა შოთა ქრისტესაშვილი, ოთარ ბაღათურია, ნინო კობერიძე, რავი, ძალიან თავარულზე რეჟისორი ანაშონია, ბუბა ხოტევარი, სხვა შეიძლება თავარულზე ძალიან დიდხანს ვეძებდი თავარულის შემსრულებელს და საბოლოოდ აი რაღაცა უცებ თითქოს სულ გვერდზე იყო ბუბა და უცებ დავინახე, შეიძლება ბუბა იყოს სწორედ ეს თავარი გმირი. ეს არის გაკეთებული როდის 88 წელს, როდესაც ამაზე კრინდის დაძრას არ შეიძლებოდა. ჩვენ ვიყავით ერთი დიდი სოციალისტური ოჯახის ვითო წევრები და ვაშენებდით ზარზე იმით და სიხარულით ვაშენებდით კომუნიზმს, მაგრამ არავის ამისი აღარ აღჯეროდა უკვე. ყოველ შემთხვევაში ჩემთაობას ამისი არ ჯეროდა არასოდეს და ყოველთვის ვიყავით ამისი შინაგანა წინააღმდეგი. ძალიან ვაჟკაცური ფილმია, ძალიან კაცური ფილმია, სერიოზული ფილმია, ღრმაზროვანი ფილმია და მე დარწმუნებული ვარ, სანამ იარსებებს ქართული კინო, იარსებებს ეს ფილმიც. დათო ჯანელიძის დამსახურებაა პირველ რიგში, იმიტომ რომ თუ რეჟისორი არ იქნა იმ დონის პროფესიონალი, იმ დონის ნიჭიერების, როგორცაც მოითხოვს მასალა, რაც არ უნდა კარგი სცენარი იყოს, რაც არ უნდა ბევრი ფული დახარჯო, რაც არ უნდა კარგი მსახიობები ეთამაშო, რაც არ უნდა გრანდიოზული რეკლამა გაუკეთო, ყველაფერი არის რეჟისორის ნიჭიერებაზე. პირდაპირ ვამბობ, ყველაფერი არის რეჟისორის ნიჭიერებაზე. ნიჭიერ მსახიობს ნიჭიერი რეჟისორი მოძებნის და მოიყვანს აი ამ როლზე სწორედ. ნიჭიერ სცენარისტთან იმუშავებს, ნიჭიერ კომპოზიტორთან. უფრო ნიჭიერ მუსიკას დააწერინებს კომპოზიტორს, ვიდრე ის დაწერდა ნიჭიერი რეჟისორის გარეშე. ამიტომ არის რომ ამბობენ შენგელაიას ფილმი, ჩხეიძის ფილმი, ფელინის ფილმი, როსელინის ფილმი. მე კი არ ვამცირებს ხვის დამსახურებას, მაგრამ თუ რეჟისორი უნიჭოა, ძალიან ბევრი ნიჭიერი მსახიობი გვინახია ჩვენ ძალიან ცუდ როლებში და ძალიან ცუდ ფილმებში. ასეთი ნიჭიერი რეჟისორი არის დათო ჯანელიძე, რომელმაც გააკეთა ძალიან კარგი ღრმა და მე მგონი მარადიული ფილმი, რომელსაც ქვია მდგმურები. მდგმურები, ეს არის მამუკა დოლიძის ძალიან საინტერესო პიესის მიხედვით შექმნილი ნაწარმოები, რომელშიც მოვლენები ხდება, რაც კინემატოგრაფიულად ძალიან რთულია და ძალიან საინტერესოა, აბსოლუტურად ჩაკეტილ სივრცეში. ერთი და იგივე ბინაში, რომელშიც ცხოვრობს ხანში შესული არამაგამ რაღაც გარკვეულ ასაკობრივ ზღვარს მიღწეული მამაკაცი, რომელსაც ვფიქრობ ძალიან საინტერესოდ ასრულებს კინორეჟისორი ბუბა ხოტევარი და რომლის გარშემოს ტრიალდება ძალიან უცნაური, ძალიან ეგზისტენციალური, რაღაც ვიტყოდი მისტიკური ისტორიაც კი, რომელიც ვითარდება ერთი ოჯახის, მრავალრიცხოვანი ოჯახის წევრების აი ამ ბინაში უეცარი, სრულად გაურკვეველი მიზნით გასაგებია, მაგრამ გაურკვეველი წყაროდან გაჩენის ფონზე.
და ნელ-ნელა ხა მე რა თქმა უნდა შინარს არ ვიტყვი, არაფერს შინარს კონკრეტულად არ შევხედე, მაგრამ აი ეს არის ჩემი აზრით ის მეტაფორული ასახვა იმ პრობლემის, რომელიც ის და დაისახა რეჟისორმა გაეზიარებინა საზოგადოებისთვის და ამავე დროს რომლითაც მან ძალიან ბევრ სათქმელს მოუყარა თითქოს აი პატარა სივრცეში თავი. კიდევ ერთი ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან საინტერესო მხატვრული ხერხი არის ის, რომ როდესაც გარე სამყარო, რომელიცგანაც როგორც აღნიშნეს მამაკაცის ბინა არის, რომ იზოლირებულია, თითქოს ჯაკეტილია ყველა გზა ამ სამყაროს შემოსაღწევად, რეჟისორი თავაზობს ერთ ძალიან საინტერესო ხერხს, დროდადრო ვიღაც აღებს ფანჯარას და ამ ფანჯრიდან იჭრება ის ქუჩა, რომელზეც პირობითად, რა თქმა უნდა, ეს სახლი თითქოს მდებარეობს ყველა სახლის რომელიღაცა ქუჩაზე დგას, ხო? მაგრამ საინტერესო ის არის, რომ ფანჯარაში შემოდის არა დაუშვათ რაღაც გარკვეული ჩვეულებრივი ქუჩის ცხოვრება, არამედ ქუჩის ცხოვრება, რომელიც არის ასახული რამდენიმე ქართულ ფილმში და ის რაღაც პატარ-პატარა ეპიზოდები ქართული ფილმებიდან კიდევ ერთ რაღაც გარკვეულ დამატებით, როგორც დრამატურგულ, ასევე მხატვრულ ხერხს და მხატვრულ შრეს ქმნის აი ამ ფილმისთვის. და სწორედ ეს მიგვანიშნებს, რომ თითქოს სადღაც კიდევ რაღაც არსებობს, მაგრამ იმ ცხოვრების წესით, რომელთაც ეს ადამიანი ცხოვრობს, იმ ცხოვრების კანონებით, რომელსაც ის მან საკუთარ თავს თვითონვე გამოუგონა და თვითონვე ჩაიკეთა ამ კანონების ესეთ გაურკვეველ რაღაც ჩარჩოებში, მისთვის აი ამ სივრცეში, ამ სამყაროში ადგილი თითქოს აღარ რჩება. გავხსენებ როგორც ძალიან კარგ დროს და როგორც ანუ პირველი ფილმი მაინც, ნუ ყოველთვის ახალგაზრდა ადამიანისთვის პირველი ფილმი რაღაცა ცოტა სხვა მომენტია და აქ უფრო შედარებით ფრთები გავშალე. ეს პირველი სრულმეტრაჟი არის? არა, ეს არის პირველი სრულმეტრაჟი ბედუნა, ხო. და არა უბრალოდ იმიტომ ვიგულისხმო, რომ პირველი ის იყო და აქ უკვე მეორე ფილმზე უკვე შედარებით დამამატებული და რაღაც ექსპერიმენტებიც თვალთ იყო. დიახ, და ამ პერიოდში თვითონ კინოსტუდიიდან არერეოდენ, ან თუნდაც კასტინგში, ან თუნდაც რეჟისურაში? არა. ეს კინოსტუდიაში ამ პერიოდში კი არა, მე მგონი მე რაც კინოსტუდიაში მივედი და ეგ მე მივედი კინოსტუდიაში 81 წელს. არ მახსოვს ეგეთი რამე, რომ კინოსტუდია სამხატვრო საბჭო უბრალოდ რჩევის სახით თავის აზრს გამოთქვამდა, თორე როგორც ცენზორი კინოსტუდია მე პირადად არასოდეს არ მახსოვს ეგეთი რამე. არც ხვების თქვენ რეზო ახსენეთ ჩხეიძე და თქვით, რომ ალბათ ეთესი ნუ რეზოს დამსალ მთელი ჩვენმა თაობამ რომ მოახერხა ფილმების გადაღება, ეს არის სწორედ ჩვენი წინა თაობის, ნუ რეზო ჩხეიძის პირველ რიგში, ელდარ შენგელაიასი, თენგიზ აბულაძის, ლანა ღოღობერიძის, ამათი დამსახურება ამათმა გახსნეს თბილისში და დიდი ბრძოლის შედეგად დაარსდა თბილისში კინოფაკულტეტი. შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანი იყო აი ამ შესანიშნავი თაობისთვის, რომ შემდეგი თაობა ასეთივე ღირებული ყოფილიყო და ძალიან გვეხმარებოდნენ ყველა. რა თქმა უნდა, და როგორც ამ ქვეყნის მოქალაქეების და პატრიოტებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო შესაბამისი შესაფერისი ცვლა. ხო, ამას ვამბობ, ხო, ანუ აქ არისო ის მომენტი, რომ თქვათ აი მოდის ვიღაც ახალგაზრდა და ეგ ანუ მე უნდა შემცვალოს პირიქით ყველანაირ, ამიტომ დღესაც მე ვფიქრობ, რომ ასე უნდა იყოს, რომ მოდის ახალი თაობა, ძალიან საინტერესო თაობა მოდის, უბრალოდ ჩვენ თაობას მეტი ასპარეზი ქონდა. ესენი დღეს ვინც მოდის, ესენი ძალიან შეზღუდულები არიან, რაც ძალიან სამწუხაროა. ფილმი ძალიან მრავალ სართულიანია აზროვნების ხრე. სიღრმეში რო წახვალ, კიდე უფრო ღრმა არის, მერე კიდე უფრო ღრმა არის. ეს არის ნიჭიერა. ბრტყელი არ არის. ფილმი არ არის მხოლოდ ერთ რამეზე. ფილმი ძალიან ბევრ რამეზე. რა თქმა უნდა, ერთ რამეზეა, ერთი ამბავია, მაგრამ ამ ერთ ამბავში არის ძალიან ბევრი კიდე სხვა ამბავი.
აი ეს არის ჩემი აზრით ერთგვარი ესეთი წინაპირობა იმ ყველაფრის არამორალისტური გაგებით, რა თქმა უნდა, არამ კუთხით, რომ რეჟისორ ვიღაცას ან ჯგუას ასწავლის ან გზას მიუთითებს, მაგრამ ის აჩვენებს იმ გზას, რომელიც არსებობაც ერთი მხრივ არის დრო მოჭმული და რომელსაც არანაირად არ შეიძლება რომ გაგრძელება ქონდეს. თუ ეს ასე მოხდება, მოხდება ის, რაც ხდება ფილმში. ანუ ხდება სრული ოკუპაცია ამ ბინის, ანუ ბინის, რომელიც არის მეტაფორულად სამყაროს მიკრომოდელს განასახიერებს და ხდება იმ ადამიანების ცხოვრების აბსოლუტურად დანგრევა, რომლებიც თავიანთი გულგრილობით, თავიანთი შემგუებლობით და ინდეფერენტულობით ბევრი რაღაცის მიმართ საკუთარ თავს გამოუტანეს ის განაჩენი, რომელიც გამოუტანა ბუბა ხოტევარის გმირმა. მე ძალიან მიხარია რომ მივიღე მონაწილეობა. დათო მიმაღებინა მონაწილეობა, დათო შეელო სხვა მსახიობი აიყვანა. ისიც იგივე სიტყვა და რასაც ახლა მე ვამბობ, და საერთოდ მსახიობი ასეთი პროფესია არის, დამოკიდებული არის რეჟისორზე. თუ რეჟისორი კარგია და იცის შენთან მუშაობა მსახიობთან, ძალიან кайფი ფილმი გამოდის. ჩვენთან არიან ასეთი რანგის რეჟისორები და მათ შორის არის დათო ჯანელიძე, რომელსაც ახლა 30 წლის მერე მადლობას ვეუბნები. მე თქვენთან ერთად უსურვოთ მაყურებელს საინტერესო კინოჩვენებას. მადლობა. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ძალიან მაყოფილები იქნებიან ფილმის ჩვენების შემდგომ. ძალიან დიდი მადლობა. სასიამოვნო კინოჩვენება. მადლობა.